ტონოტინა ბოლოკითხვა მინდა დაგისვათ საგარეჯო შუალედურ არჩევნებზე ირმა ინაშვილის განცხადება რომ თავდაცვის მინისტრი ცდილობს მუხროვანის ბაზაზე გაზარდოს კონტინგენტი და ამით დაეხმაროს თამარ ხიდაშელს შუალედურ არჩევნებში გამარჯვებაში რადგან როგორც ინაშვილი ამბობს ყველანაირი კვლევებით ის ლიდერობს საკმაოდ დამაჯერებლად საინტერესოა როგორია თქვენი პასუხი კვლევებზე მე მგონი უკვე ველაპარაკეთ ამიტომ მაგაზე აღარაფერს არ ვიტყვი მუხროვანს რაც შეეხება რა თქმა უნდა ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და მტკივნეული საკითხია, იმიტომ რომ არჩევნები არსებობს, არჩევნო კამპანიაც მე ისმის ყველაფერი, ემოციები მაღალია ასეთ დროს, მაგრამ არსებობს რაღაცები, რასაც არ უნდა შეეხო ჩემი აზრით და მე როგორც თავდაცვის მინისტრი ვალდებული ვარო ნებისმიერი ბრალდება, რომელიც ამ უწყების მიმართ იქნება წარმოდგენილი, ამ ბრალდებაზე, როდესაც არსებობს პასუხები, ეს პასუხები საზოგადოებისთვის ნათელი გავხადო. საკითხი არის ძალიან მარტივი, სპეკულაციაც არის მარტივი. დღეს ისინი ამბობენ რომ მუხროვანის ბაზაზე არჩევნები არ ყოფილა 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები, 2013-ის საპრეზიდენტო, 2014-ის ადგილობრივი არჩევნების დროს იქ არ ყოფილა სპეცუბანი და ამ უბანზე საერთოდ თელ საგარეჯოს ოლქში იყო დაახლოებით 200-მდე სამხედრო მოსამსახურე სამივე ლოკაციაზე ერთდროულად და ეს არის სიმართლე. და როგორ მოხდა რომ აი ეხლა ხინა ხიდაშელი ეხმარება საკუთარ კანდიდატს იმაში რომ იმითი რომ 500 ხმით მეტი იყოს სამხედრო მოსამსახურე. პირველ რიგში ეს არის სამხედრო მოსამსახურების შეურაცხყოფა. მე მესმის რომ ოპონენტს აქვს იმის განცდა რომ როდესაც შენ გინდა რუსეთი ეს იმას ნიშნავს როდესაც ევრაზიული კავშირი გელანდება და როდესაც ანტიევროკავშირულ და ანტინატო საწინააღმდეგო აქციებს აწყობ იმ ქვეყანაში სადაც შენი ქვეყნის ჯარისკაცები ავღანეთში იბრძვიან მსოფლიო მშვიდობის და უსაფრთხოებისთვის სწორედ ნატოს სამკლაურებით ბოლოდინი არ უნდა გქონდეს რომ სამხედროები შემხარეს დადგებიან და მისი შიშები ჩემთვის გაუგებარია მაგრამ ძალიან სამწუხაროა რომ ის ამას ჯარისკაცების შეურაცხყოფელი ფორმით აკეთებს ეხლა რა შეიძლება რიცხვებს საკითხი არის ძალიან მარტივად 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებზე მუხროვანში სპეცუბანი კი არა ვერანაირი უბანი ვერ იქნებოდა იმიტომ რომ ჯერ კიდევ ივლისში 2012 წლის ივლისში ბაჩო ახალაიამ გააუქმა მუხროვანის ნაწილი და ის უბრალოდ აღარ არსებობდა თავდაცვის სამინისტროში შესაბამისად 2012 წლის 1 ოქტომბერს არ არსებობდა 2012 წლის 8 ოქტომბერს აღდგა ეს ნაწილი და 8 ოქტომბრიდან ისევ არსებობს მუხროვანის ნაწილი 2013 წელს ეს ბიჭები განისაზღვრნენ როგორც ავღანეთში წასასვლელი კონტინგენტი და შესაბამისად გადასროლილი იქნენ წინასწარ ანუ წინას ავღანეთო მოსამზადებელ კურსზე 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნების დროსაც არც ერთი მათგანი მუხროვანში აღარ იმყოფებოდა იმიტომ რომ ისინი ემზადებოდნენ ავღანეთისთვის და ოფიციალურად გადასროლილი იყვნენ წინას საწვრთნელ კურსზე 2014 წლის ადგილობრივი არჩევნების დროს ისინი უკვე ავღანეთში იმყოფებოდნენ და შესაბამისად მუხროვანში არ იყვნენ და ვერ მიიღებდნენ არჩევნებში საქართველოში მონაწილეობას. ისინი ჩამოვიდნენ 2015 წლის იანვარში დაბრუნდნენ საქართველოში, იანვარში, თებერვალში, მარტში, ის როგორც ცითით ნაწილ-ნაწილ ხდება უკან დაბრუნება. და იმ დღიდან მოყოლებული იმყოფებიან მუხროვანში. შესაბამისად ეს არის პირველი არჩევნები 2012 წლიდან მოყოლებული, როდესაც მუხროვანში უკვე კიდევ ერთხელ ვამბობ, ამა წლის იანვრიდან ჯარი დაბრუნებული ავღანეთიდან და იმ ადგილზე იმყოფება. ხა დღეს თუ ვინმე სიმისი მოლოდინი აქვს რომ 500 ქართულ პატრიოტს უნდა ჩამოვართვა მე საარჩევნო ხმა, იმიტომ რომ ვიღაცას ისტერიკა არ დაეწყოს. დიდ ბოდიშს ვიხდი, მაგრამ ამის გაკეთებას ნამდვილად არ ვაპირებ. ეს არ არის დახურული უბანი. ძალიან დიდი მადლობა, კალბატონო უბანი და რა თქმა უნდა ამ ბიჭებს არჩევნებში ხმის მიცემის უფლება აქვთ და ამ უფლებას მათ ვერავინ ვერ წაართმევს. ისე რომ ილაპარაკონ რაც უნდათ, ოღონდ ჯარით სპეკულაციას, ჯარისთვის შეურაცხყოფის მიყენებას თავი დაანებოს ყველა. ძალიან დიდი მადლობა, კალბატონო თინა, ისურვებ.